გონებები ზიკა დეპრესია 2000 გრიპი სურდო გაზაფხული ყველში გახურული ნადალი ჩიპს ნადალი ჩიპს. მოგონებები როგორც მტვრიანი დღიური იშლება გვერდი ფონით ჯუზეპე ვერდი რექვიემი ერისი ჰიმნი მე გაუგებრობაში შევმცდარ ვარ წიგნში თავის არჩევანში. არ მინდა გადაშლა შემდეგი გვერდის თავიდან მინდა დაწყება თავიდან ცდაბედის გარიგება მამის და სითბო დედის. არა და არ უნდათ ამათ გაგება შემოქმედის პირველი გვერდი მარცხენა ხელის გულზე ფიქრი უკვე მატერიალურზე არა სულზე საუბარი წარსულზე გატარებულზე. მოვიდე უნდა გონზე თავს ვუშველო დროზე მიშველეთ ვინმემ სიგნალია ან ბანით მორზე სოს მიშველეთ ან მომაშორეთ აქაურობას შორს. თხოვთ თორე ნელ-ნელა ვაკებ მომავალთან ომს. მე პირადად წავიდოდი ამოვიდა ხელში მაგრამ ჩერდები როცა წარმოვიდგენ წრელში ლამაზ თვალებს პატარა დაიგოს მამას დედას. ჩემი და კარგული მე ნაბიჯის გადადგმას ვეღარ ბედავს. ნაბიჯი მერვედან ქვევით ბრიტვის აყოლებას ქვევიდან ზევით ვიწყნარებ თავს გავიტან ჩემით. ამდენი ჩადებული ამდენი ნაჩუქარი ნუ თუ ეს იყო უბრალოდ საჩუქარი. არ ვიცი რა ხდება არ ვიცი რა ვხდა არ ვიცი რა ვთქვა არ ვიცი ხის თუ არა თქმა. ამოიღე ხმა დამანახე გზა ხომ არსებობ მაშინ დამანახე ხსნა. მე ყოველ დღე გისმენ კითხვას შენ ერიდები პასუხის წერილს გაგიხარდება როცა ნახავ მარმარილოზე მიწერილს ახლა ვერ წინაორისზე უმცროსი 21 წლის. ერთი თხოვნა შენთან დღემდე მომაქვს. ბოლო დროა ეს ტურნირი ღრმად გულით დამაქვს. ვინ მაჩუქა ცხოვრება მართალია შენ ხო და მოგზრდა და გამიჭირდა წამართვი მაშინ. ნუ მკრავ გამიგე ნუ მიბიძგებ ხრამისკენ ბავშვობიდან ამოვდივარ ამ ხრამიდან გესმის. არ მაკვირებს ის რომ ჰაერზე გადამყრიავს ტრიქონებს გავადრობ და ბევრი შემწვლის უკეთესად მოიგონებს. მაგრამ რა ამით უძილობა ხრამით არაფერი სხვა რას ველოდო იქნებ თქვა ისე ნამეტანი მომივიდა გავუყევი დეპრესიის გზას. მიყურე ზევიდან მაინც მივაღწევ ჩემს სას. ისე..